კარგად თუ დააკვირდებით, მოსაცდელში ერთ ნაცნობ სახეს შენიშნავთ. წლების წინ ცნობილმა რეპერმა სცენაზე დაბრუნება გადაწყვიტა. ჩემი დაბადების სახელი არის აკაკი ბაბუნაშვილი, ზედმეტსახელად შავი პრინცი. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ჩვენ თქვენ გიცნობთ. წლების განმავლობაში არჩანდი, მუშაობდი ჩემ თავთან, ქმნიდი მუსიკას და რა ვიცი, მინდა რომ დავბრუნდე. შენ შავი პრინცი ხარ თუ შავი პრინცის პაროდიას აკეთებ? პაროდიას აკეთებ, იმიტომ რომ ეხლა ვარ პრინციპი. აა, ესე იგი შავი პრინცი ჩაბარ და წარსულს. წარსულს. მე არ ვთვლი პროფესიონალად თავს, მე უბრალოდ ვთვლი თავს ნიჭიერ ადამიანად. ნუ დღევანდელი დღე კიდე რაღაცას შეცვლის ჩემ ცხოვრებაში და ვნახოთ. ვერ მიშვიდობით შავ პრინცს და იბადება პრინციპი. აბა ხო, პრინციპი. იცნეს, პრინციპი მაინც ვერ გაექცევა შავ პრინცობას, იცნეს. გამარჯობა. გამარჯობა. გაგიმარჯოთ. როგორ მე მგონი გიცნობთ. შავი პრინცი ხო? არა. რა არა? ეს წარსულს. აა, სახელი აღარ გადაირქვი? არ კი არ გადავირქვი, შევიცვალე. აბა როგორ შეიცვალეთ? პრინციპი. პრინციპი. რონი მეფობენ და არა მეფენი? არა, შავები მიდიან, პიები ბრუნდებიან. კონკურსში ხარ თუ ისე კონკურს გარეშე ჩვენი სიამოვნებისთვის მოხვედი?